საქართველოს რეგიონული ბიბლიოთეკების წიგნადი ფონდის განახლების პროექტის ფარგლებში გურჯაანის ცენტრალურ ბიბლიოთეკას ლიტერატურის შესაძენად ვაუჩერი გადაეცა. გაერთიანების ადმინისტრაციამ ახალი წიგნები უკვე შეიძინა და მკითხველისთვის ხელმისაწვდომია. პროექტი ამერიკის საელჩოსა და ფონდ არველაძის მხარდაჭერით ხორციელდება. მისი მიზანია საქართველოს ცენტრალურმა ბიბლიოთეკებმა ყოველწლიურად შეავსონ წიგნადი ფონდები გამომცემლობების მიერ წარმოდგენილი უახლესი ქართული ლიტერატურით. საქართველოს წიგნის გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაციის ორგანიზებით ამერიკის საელჩოსა და ფონდი არველაძეების ფინანსური მხარდაჭერით 4-5 დეკემბერს საქართველოს პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში გაიმართა რეგიონული ბიბლიოთეკების წიგნადი ფონდის განახლების პროექტი. ამ პროექტის ფარგლებში საქართველოს 68 ცენტრალურ ბიბლიოთეკას და მათ შორის გურჯაანის ბიბლიოთეკას გადმოგვეცა საჩუქრად 900 ლარიანი ვაუჩერი. ეს ვაუჩერი ითვალისწინებს, რომ ჩვენ წარმოდგენილი გამომცემლობებისგან შევიძინეთ უკვე ჩვენი ბიბლიოთეკის მკითხველის გათვალისწინებით მრავალფეროვანი დარგობრივი მხატვრული და საბავშვო ლიტერატურა. ამ პროექტის მიზანი არის, რომ ხელი შეეწყოს საგამომცემლო სექტორის განვითარებას და ასევე თანამედროვე ლიტერატურის პოპულარიზაციას. ეს, რა თქმა უნდა, არის ძალიან კარგი პროექტი, რაც ბიბლიოთეკებს გვიჩენს იმეც, რომ ჩვენ გვყავს გვერდში მდგომები, ჩვენი პრობლემებით არიან დაინტერესებული, რაც შეეხება წიგნადი ფონდის განახლებას. აქვე ვისარგებლებ შემთხვევით და კიდევ ერთხელ ჩვენი ბიბლიოთეკის სახელით გადავხდი დიდ მადლობას საგამომცემლო წიგნის გამომცემელთა და გამავრცელებელთა ორგანიზაციას, ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს და ფონდ არველაძეებს რეგიონული ბიბლიოთეკების ასეთი დაფასებისა და გვერდში დგომისთვის.